ყოველთვის საინტერესოა, ამას ბუნებრივია ხშირ შემთხვევაში ხანდახან მოძდევს ბევრი მიტკმა-მოტკმა, მაგრამ ახლა ნეიტრალური გულშემატკივარი, განსაკუთრებით სხვა გუნდის გულშემატკივარი, მაინც ალბათ გამოთქვავს თავის მოსაზრებას, რომ საჩხერეში ხურა თამაშობდა კარგად თასზე, ხოლო გორის დილამ თავისი შეხვედრა მოიგო უკვე ჩემპიონატში, ასე რომ არ ვიცი დასკვნებით თქვენ თვითონ გააკეთეთ, არსებობენ სპეციალური ორგანოები, რომლებიც ამ ყველაფერზე ისაუბრებენ. ეს უბრალოდ დაკვირვება არის, ერთი ჩვეულებრივი გულშემატკივრის, რომელიც მე დღეს გაგაცანი და ვფიქრობ ძალიან ბევრი შესაძლოა მსგავს მსგავსი ფორმით ფიქრობს. ახლა კი მოდით გადავიდეთ დღევანდელ შეხვედრაზე, რომელიც სულ მალე დაიწყება. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ძალიან საინტერესო დაპირისპირება უნდა გამოდგეს დღეს. ესტაფონი ვერ თამაშობს ისე, როგორც ადგილობრივ გულშემატკივარს უშ, ბუნებრივია საქართველოს მოქმედმა ჩემპიონმა წელს სუპერთასის მოგების შემდეგ ხედავთ ემზადებიან გუნდები მოედანზე გამოსასვლელად. პენალტების სერიაში მოგებული სუპერთასის შემდეგ თასზე მოიგო პირველი მატჩი გურიასთან 1-0 და ამის შემდეგ ხუთი მატჩია გუნდს არ მოუგია. იმავე თასზე შემდეგ გურიასთან წააგო 2-3 და ჩემპიონატში დილასთან 1-2, ტორპედოსთან 0-0, ჩიხურასთან 0-1, ზუგდიდან 0-0. აი ესეთია ზესტაფონის მიმდინარე წლის 2013 წლის მონაგარი, არც თუ სახარბიელო, და ნახოთ დღეს როგორ ითამაშებს გუნდი, რომელიც გასულ სეზონში საქართველოს ჩემპიონი გახდა. რაც შეეხება თბილისის დინამოს, გაცილებით უკეთ ასპარეზობენ დინამოს ფეხბურთელები, მათ ამ სეზონში ჯერ ზუგდიდი დაამარცხეს 3-0, შემდეგ იყო დილასთან 0-0 ფრე 0-0, ფრე ქუთაისში ტორპედოსთან 1-1 და შემდეგ უკვე ჩიხურასთან გამარჯვება 3-0. ამასთან თასზეც გავიდა გუნდი შემდგომ ეტაპზე. რახან თასზე ჩამოვარდა საუბარი, გუნდები გამოდიან უკვე მოედანზე. გეტყვით, რომ 23 აპრილსა და 8 მაისს გაიმართება მატჩები, მეტალურგი დინამო, ჩიხურა, სიონი, ასე დაწყვილდნენ გუნდები. მე გეტყვით თავიდანვე, რომ ჩვენ შემოგთავაზებ მეორე ათზე მეტალურგისა და დინამოს დაპირისპირებას 23 აპრილს. ალბათ ეს არის ცენტრალური მატჩი, მით უმეტეს რომ საჩხერი სტადიონიდან სოფელი ივანჩმინდიდან პირდაპირ რეპორტაჟი ვერ ხორციელდება. ნუ სხვა ალტერნატივა არც არის დარჩენილი აქედან გამომდინარე. სადამ უშუალოდ შეხვედრაში მონაწილე გუნდების შემადგენლობებს გაგაცნობთ, გეტყვით რომ დღევანდელი შეხვედრის საჯარი აბდულა ბასლეხლო, ეს არის ფიფას არბიტრი სირიიდან, რომელიც ჯერჯერობით საქართველოში იმყოფება თავის ქვეყანაში არსებული მდგომარეობიდან გამომდინარე, იქ არ იმართება ჩემპიონატი და აქედან გამომდინარე ის ჩამოვიდა საქართველოში და მსაჯობს. მასზე ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად გეტყვით. აქვე კი ეს არის ის ბანერი, თქვენ თვითონაც წაიკითხავთ და ბუნებრივია მიხვდებით რაზე არის საუბარი. ეს არის გიორგიონიანის მხარ დასაჭერი ბანერი, ონო თუ არ ვცდები ესე ეწერება, ონო ჩვენ შენს გვერდით ვართ. ყველამ ძალიან კარგად იცით, რომ სათასო მატჩი ქუთაისის ტორპედოს ფეხბურთელმა მიიღო სერიოზული ტრავმა. კარგად არის დღეს გიორგიონიანი, ის გამოჯამთელდა. მე ვესაუბრე ყოჩახ გულშემატკივარს, ტაშით ეგებება თავის ყოფილ ფეხბურთელს, როგორც დინამოსი, ასევე ზესტაფონის გომაკი და ალბათ ჩვენც ვალდებული ვართ ტაშით შევეგებოთ მას და გამოჯამთელება უსურვოთ. მე პირადად ვესაუბრე იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ მოინახულა ოპერაციის შემდეგ გიორგიონიანი და თავიდანვე მინდა გითხრათ, რომ პროგნოზი დამაიმედებელია, ისინი აცხადებენ ექიმების გამონათქვამებს, ციტირებენ რა თქმა უნდა, რომ ონიანი ჯამთელად იქნება და მას შეუძლია ფეხბურთის თამაშის გაგრძელებას, ხოლო და ხოლო წარმატებას უსურვებ გიორგი ონიანს. მართლაც ძალიან კარგ ადამიანს პირველ რიგში, ძალიან კარგ ფეხბურთელს და იმედია ის სულ მალე დაუბრუნდება მომავალ სეზონში უკვე თავის გუნდს ქუთაისის ტორპედოს და თავის გუნდთან ერთად არაერთ წარმატებას მიაღწევს. ასე რომ კიდევ ერთხელ ძალიან კარგია ეს ჟესტი, როდესაც ფეხბურთელები ამას აკეთებენ, რადგანაც ის მათი ძალიან ბევრ მათგანს მათთან ერთად უთამაშია, ძალიან ბევრი თანაგუნდელი ყოფილა და უშუალოდ აი ეს ხარდაჭერა აუცილებელი. ახლა კი შემადგენლობები დღევანდელ შეხვედრაში მონაწილე გუნდების დავიწყებ. მასმისლებით ესტაფონის ფეხბურთელები თეთრი ფორმით არიან დღეს მოედანზე. როინ კვასკვაძე მეკარე და გუნდის კაპიტანი ნომერი 99, 3 თორნიკე გრიგალაშვილი, 6 თედორე გრიგალაშვილი, 23 ორიელ ლოსანო ესპანელი ფეხბურთელი, 2 თეიმურაზ გონღაძე, 77 იგორ იელიჩი, 8 შოთა ბაბუნაშვილი, 9 თორნიკე გორდიაშვილი, 17 ლევან კუტალია, 26 ავთო ენდელაძე და 27 ბოტი დემელი კოდიუარელი ფორვარდი. რაც შეეხება თადარიგში მყოფ ფეხბურთელებს, კახამეშვილია 90-ე ნომრით მეკარე, 7 დავით რაჟამაშვილი, 10 მოჰამედ რეკუკი მალჟირელი, ესპანეთის მოქალაქეობა ამ ფეხბურთელს, 14 ლევან შარიკაძე, 28 გურამ სამუში, 30 მალხაზ გაგოში და 60-ე ნომრით ვახტანგ ჭანტურიშვილი. კახა კაჭარავა გუნდის მთავარი მწვრთნელი. დინამო
Mecare numeri samuzda chudmet de gundis capitani Gheorghe Loria, ex Givi Kvaratskhelia, șuidi Gheorghe Seturidze, Rva Levan Khmaladze, ati Gheorghe Merebashvili, 21 Carles Koto, 27 Peter Graițiari, 28 Chisco, 32 Darko Glishichi, 27 Gheorghe Shashiashvili, 88 Irakli Zaria. Dușan Ucrin gundis mtavari mtsukhveli ra chexeba satudarigo fegurtelebs, 25 Tornike Zarkua, mecare 9 Jaba Duali daakurdit is tadarikshia, tadarikshia Mikel Alvaro, 11 numri, 15 Gheorghe Papava, 18 Dimitri Tatanashvili, 20 Emanuel Mendy da 30 Gheorghe Golesiani. Saj githarit rom es ari Abdulla Baslekhlo, sirieli arbitri, 27 esis referi, FIFA-s arbitri gakhlavt is da gasuli tsilis shemdgomaze chamovida. Sakartveloshi dziritsad pirveli ligis tamashebs andobne jerjerobit mas, shemdeg imsaje pirveli umaglis ligashi misi matchi iqo Torpedo Sioni 4-1 dasrulda dekembershi shekhvedra, tumsa manamde meotkhe arbitri iqo Dinamo Zugdidis shekhvedraze. Bolos imsaje Kolkheti Batumis Dinamo shekhvedra, romels 1-1 dasrulda da 30 marts Zestafonis shekhvedris sajobas moutsia mas. Rusat Ivan Smindaši, Chihurastan, Zestaponelema, 0-1 datmes. Masehmarebian, FIFA asistenti, Besik Chechinaze, Tbilisi, Dan, Eru, 0 categorii asistenti, Uram Chigogidze, Sandra Didan, Piroli categorii arbitri, Gheorghe Khuvashvili, Tbilisi, Meotre, Satadarigu, arbitri, Gahlo, Daitsko, Shekhodra, Daitsko, Dinamo, Sperburtelema, Gada Cemacini, Kverebashvili, Stilobda, Dauplebo, Dabuc, da, Djerdjerobit, Ermuahetha, Kvaskvadzes, Shekhad Burti, Tamaš, Githari, Talbat, Skola sa interesorați, Koturogor, Dasulda, Trevandeli, Shekhodrebi, Djerdjerobit, Gamartuli, Mačebi, Akoge, am urgunțoriz, da, pentru spirba, colotul izdalien s-a interesat, da, colotul izdalien, iar cam stadionul se bolot, sved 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 bolot, Itamașet, bunebrivia, Orger, Orivajer, Dasul, da, Ori Terti. Ședegi, Dinamo, Tbilisi, Moigo, Malvaros, Espanelebis, Golebis, Halobit, Zestaponis, Babunesuma, Gamovicina, Tabi, Alvaro Chisco, Dinamo, Tbilisi, Gatanili, Golebis, Autorebida, Ax, Zestaponši, Esuque, Uzdasam, Dekembersiko. Zestapon ma zlia Dinamos, Iseu Babunashvili iqo ert-erti golis autori Zestaponis khvidan, mastan ertad Konradze da Dinamostan khvidan Iseu Alvaro gamoichina tavi. Ase rom aes mtsire statistika, jerjerobit mainz araperi khteba moedanze, iseti mishnolovani, akve daomatep imasats rom Tbilisis Dinamo gatsilebit uket tamashobs sakutar moedanze, radganats gunds kulota მარტ მე-13 დაახლოებით, თუმცა დაგროვილი აქვს სწორედ საკუთარ მოედანზე თამაშის წყალობით, სტუმრად დინამოს საერთო ჯამში თუ ავიღებთ იმ 6 გუნდს შორის, რომელიც იბრძვის მედლებისათვის მეოთხე შედეგი აქვს, 12 მატჩში 5 მოგება, 5 პრე და 2 წაგება, ეს 20 ქულა, ხოლო ყველაზე ცუდად საკუთარ მოედანზე ამ 6-ეულიდან ასპარეზობს ზესტაფონი, რომელსაც ყველაზე უარესი შედეგი აქვს, რადგანაც 12 ჩატარებული მატჩიდან 6 მოგება, 3 პრე, 3 წაგება, ეს ყოველ 21 ქულა. Da, ce e heba Zestapon. Ase rom, eset statistica, eset ciprebia, tunsa, și șem hăvași, eset ciprebi s-a interesat, da. Nișan dobleve. Nahot, rogot, ari marteba, trevan deli, șehodra, dar le s-a interesat unda gamot, ges, maci, tase, githarit, tase, șehodra, bici, o, tu nu știu, unde s-a interesat, radganat, ukai, nahot, finalul e etapia, da. Ake, ertina, bici, ha, șorep, unde, finalul, da, finalul, ukai, un mișnul, unde si, ramba, hlap, da. Asta e seriozul match, e un match de გარი match de gari, principiu. Ar șemne de gari, match de gari, tasebi, tresaris, meore etapis, irueli, tresaris, polo, match, titoriul cert, ametab de gunde, da, stored, șemne de gupe, FTDE, unde tam bune prive, gama, tauven, voi da, zero, unde zaru, tam mașia, tam gunde, da, șemne de gituri, pe parasche, saric, crame, tapus, da, ce nu m-am denumit reportaj, stored, am halaki danari, testa pointe, n-am stadionit, da, totuși, testa pointe, ce am ovac, ide verti, mazie, pe lucru, sunt de visa, goris, din acolo, Dinamo. Ceva ganmu fushi, sada si tamashebs adgilobriv klubtan, zugditan, sored zugdidi tamashebs ik im stadionze. Meotkhe tsuti daitsqo, kholodan kholod drevandeli shekhvedris jerjerobit araperi seriozuli ar mokhtara, Dinamos fegurtelebi atsidian kurtsuridan kurts marjvena ftidan, nakhvit rogor moazgen, magali chatsodeba Seturidze ver daatqa, shemdeg khelze mokhta ik kurti, es iqo Givi Kvaratskhelia da msajma gaachera kidets tamashi. Kidev ertkhel Abdulla Baslekhlo, sirieli FIFA-s arbitri, drevandeli shekhvedris arbitri. Voi cu asta poate să-i cunoaște burta mașină. Duali s-ar copni, merebașuli are, țin tațe ule, merebașuli.
იცით რომ მას შეუძლია როგორც ფორვარდა თამაშის ოდნა უკან დაწეული ფთაზეს, მაგრამ მისთვის გაცილებით უკეთესია ყოველთვის აი ამ პოზიციაზე სადაც ის დღეს თამაშობს. მეორე ფორვარდა თამაში ჩისკოს უკან მოქმედებს მერებაშვილი, რა იცი არია მარცხნივ, ასეთია დინამოს განლაგება ყოველ შემთხვევაში საწყის თურთებში, კოტო არის მარჯვნივ, ხმალაძე და ძარია მოედის ცენტრში საყრდენების პოზიციაზე, დაცვა გასაგებია, მარჯვენა ფთაზია ამჯერად დღევანდელ შეხვედრაში სეთურიძე, რადგანაც ცენტრალური მცველების გარკვეული პრობლემა არსებობს, უსტარიცია ტრავმირებული და შაშიაშვილი სწორედ შეუწყვილდა დღევანდელ შეხვედრაში კვარაცხელიას. ეს რაც შეეხება ზესტაფონელთა დინამოს შემადგენლობას, ხოლო ზესტაფონელებს მარჯვენა მცველის პოზიციაზე თამაშობს თორნიკე გრიგალაშვილი, მესამე ნომრით მოთამაშე ფეხბურთელი თედორე გრიგალაშვილი, მეექვსე და მესამე ორიოლ ლოსანო ესპანელი ცენტრალური მცველები არიან, მარცხნივ არის თეიმურაზ ღონღაძე. აქაც პრინციპში იგივე არის, ერთი უფრო გამოკვეთილი ფორვარდია, ეს არის ბოტი დემელი და მის უკან მოქმედებს უფრო თორნიკე გორგიაშვილი. ესეთია ყოველ შემთხვევაში პირველ წუთებში ასე თამაშობენ ზესტაფონელები, მარჯვნივ არის ლევან კუტალია, ხოლო მარცხნივ მოქმედებს ავთოინდელაძე, ორი ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი ფეხბურთელი და მოედნის შუაში არიან იგორ იელიჩი უფრო გამოკვეთილი სარტენი და ბაბუნაშვილი მეორე ნომერი. მარცხენა ფრიდან დემელი არის შეტევაზე, ნახოთ რა სიძავს თრუმოძრაობა, შეიძლება საჯარიმოში თრუმოძრაობა ვერ დაარტყა, თუმცა ცდილობს, გააკეთა მაინც პასი და ლორიამ ითამაშა კარგად, პირველი რეალური მეტნაკლება და ამას ვერ დავარქვა რეალურ საკიპარტო მომენტს, თუმცა კარგად ითამაშა მაინც გიორგი ლორიამ, რადგანაც მოულოდნელობის ფაქტორი შეიძლებოდა ყოფილიყო. ახლო კუთხეში უახერხა იგამიორებ, ძალიან კარგად გამოჩნდება, რა თქმა უნდა არ ვიცი რა კაში მიდიოდა თუ არა, როგორც ნელსათქმელია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დარტყმა იყო, შეიძლება დარტყმა იელიჩი ვერ დაარტყა, კარგად თამაშა ხმალაძემ, კიდევ ერთი თამაშგარი იქნებოდა რომ შეხებოდა ამ ეპიზოდში, გასაგებია ორიოლ ლოსანო, რადგანაც გაცილებით წინ იყო ცველებზე, აქედან გამომდინარე საგმა ზუსტადაც დააფიქსირა, თუმცა ამის საშროება უკვე აღარ იყო. არაზუსტი გადაცემა გლიშიჩის მიერ გაკეთებული, აქ ცოტა მცველების ყურადღებით უნდა იყო, რადგანაც მოუწია საბოლოო ჯამში კვასკვადის გამოსვლა, არ უნდა ეჭქოს გრიგალაშვილი, მეკარე არ არის ჯერ თავის ადგილზე და საერთოდ არ იყო საჩქარო მიხა თორნიკე გრიგალაშვილის მიერ აუტიდან ბურთის მოწოდება, მოაწოდა საბოლოო და გადააწოდა კვასკვაძეს და საკუთარი ნახევრიდან მეორე გრიგალაშვილი თედორე გრიგალაშვილი იწყება შეტევას, ღონღაძე არის ბურთით მარცხენა ფრიდან, გადაცემა წინ დემელი, შაშიაშვილი ასრებს მას, იელიჩი, გორგიაშვილი და მარცხენა ფრთაზე გადაიტანეს თამაშს სადაც ენდელაძია, ისევ ცენტრისკენ ბრუნდება ბურთი, გორგიაშვილი მარცხნივ, ნახოთ რა სიძავენ ახლა ზესტაფონის ფეხბურთელები, სეთურიძე თამაშობს ამ ეპიზოდში კარგად, ღონღაძის ჩართვა გააუმჯობესა დინამოელთა მეშვიდე ნომერმა, სუსტად ითამაშა მან და შეტევაზე გადადიან დინამოელები. ჩისკო ჯარიმა შეეჯახა იქ ამ ეპიზოდში ზესტაფონის ფეხბურთელი, კერძოდ კი ლევან კუტალია ესპანელს და დაინიშნა ჯარიმა. მარცხენა ფრთიდან არიან შეტევაზე დინამოს ფეხბურთელები, ჩისკო ცენტრისკენ მიიწევს, არავინ არ უშლის ჯერჯერობით ხელს, უკან გააკეთა გადაცემა სადაც ძარია არის, ძარიამ თავისი მარჯვნივ გადაიტანა თამაში, ნახოთ კოტო რა სიძავს, კოტოს ეხმარება სეთურიძე, ჩაწოდება იელიჩი, ცუდად გამოაგ ბურთი და შეეძლოთ გაცილებით უკეთეთქვა დინამოს ფეხბურთელებს ამ ეპიზოდის გამოყენება, თუმცა ამის გაკეთება მათ ვერ მოახერხეს, ბოლომდე ბრძოლა ბურთისათვის გორგიაშვილის მხრიდან, ისევ დინამოელები რჩებიან ბურთით, მერებაშვილი მიიწევს წინ იელიჩი, ზუსტად ეთამაშება, მაგრამ მაინც აკეთებს ბოლომდე ბრძოლას გიორგი მერებაშვილი და დარტყმა კარიდან საბოლოოდ როი კვასკვაძე შეიყვანს ბურთს თამაში. მერვე წუთი დღევანდელი შეხვედრის პირველი ნახევრი, სანგარეში 0-0-ია, აქტიურად დაიწყეს როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის ფეხბურთელებმა თამაში და იმედია ესე ბოლომდე აქტიურად გააგრძელებენ ისინი დღევანდელ შეხვედრას და სანახაობრივი თვალსაზრისით საინტერესო ამ მატჩი გამოდგება. კუტალია საკუთარ ნახევარზე ჯერჯერობით აჩქარებს ბოლის ცენტრის გადაკვეთას, იქვე გააკეთა პასი იელიჩის მისამართით, იელიჩმა ღონღაძემ მოძებნა მარცხენა ფრთაზე და ზესტაფონელი ფეხბურთელები ესე მიზან მიმართულად შეიძლება ითქვას მიიწევენ წინ. მარჯვენა ფრთაზე გრიგალაშვილი არ ცენტრში გაკეთდა საბოლოოდ გადაცემა, ლოსანო, ორიოლ ლოსანო ესპანელი ფეხბურთელი, მეორე ესპანელი ცენტრალური მცველი შეიძლებოდა გვეხილა, თუმცა უსტარიც როგორც უკეთ ბასკი ფეხბურთელი, დინამოს ცენტრალური მცველი ტრავმირებულია და ის არ არის 18 კაციან განაცხადში. საკმაოდ დიდხანს ათამაშებენ ბურთს ახლა ზესტაფონის ფეხბურთელები, დაიჭირეს ბურთი მეტოქის ნახევარზე, აჩქარობენ ჯერჯერობით ისეთი წინ გადაცემის გაკეთება, მხოლოდ უკან და გვერდზე ხდება პასის მიცემა. ბოლო დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში, შეიძლება ცოტა მეტიც და ეხლა უკვე მარცხენა ფრთიდან ისევ უკან პასი გრიგალაშვილი, თედორე გრიგალაშვილი, იელიჩი,
Babunashvili. Mudroba, ძალიან ცოტა, წინახაზზე და უნდა გაიხსნას ალბათ ვინმე უფრო მეტად აქტიურად უნდა ითამაშონ, კოტომ ითამაშა. Კარგად აქ აართვა ბურთი მეტოქეს და ხმალაძემ დაუბრუნა ლორიას. ლორია. Გრძელი გადაცემა ჩისკოს მისამართით მეკარე გამოდის. არა, არანაირ თამაშგარი ხა თუმცა ის მიმართ აპელირებს ორიოლოსანუ, არანაირ თამაშგარი მდგომარეობა არ იყო, ცოტა სიღრმიდან დაიწყო მოძრაობა ჩისკომ. Მონღაძე. Ბაბუნაშვილი. Talia, Ielici, Babunashvili, Marjuni Gadaitana Tamas, Tornit Egalashvilia, Glishic Tanortabula, Glishic Gamodis Gamorjobuli, Graiciari, ori legionet, Jarima. Jarima, asta s-a adunat în publică, are tanșul, dar cum s-a adunat, dar respectă legii, dar Slovacii pe Butele Sina au găsit Tamas și Stesic Dairoa. Arjun Aftaze, pasim. Dinamo Sperbutele, Sactor Nahevazi, Parat Helia, Martot Martua, Graițari, Marc, nu, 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 Raiția, Magali, Chatso, Debab, Zola, Burti, Satuș, Dar, Taco, Arascheli, am un tunca, Arazustat, Targat, Stamaș, Dinamos, Central Roman, Sulma, Moigo, Sahar, Urtablot, Anzan, s-a interesat, Arascheli, de Șașieșul, Urtablot, Central Roman, Sulma, Dar, Nahlusic, Menet, Manetan, Gastoret, Nahlusic, Menet, Urtablot, Targat, Gamuc, Debab, Mat, Romeli, Mesunde, Etamaș, Albat, Burze, Da, Etamaș, Arascheli. Zola Moenis centrului, Jarima. Jarima s-a bolut, s-a jumat, am așis. Esi da, pixire, auto, unde vor destina, au bic, da, iubot, am așis. Are un gace, un hla. Am așis, asta pe un pe hotel, mic, și nici nu am visat, s-a jumat, situeri, am centrul și Carlos Cotos. Italia. Ielici. Tuiton da idrazin, merebașul e tamașul, da, ielici, măcar gata tamașa, ise ielici, margin a putut de demelis, mi s-a marțit că te văd da pasi, auti, auti, da, muatsudia, narara, aruna, ești caros, migala șuma, mi-au rebutivat nu, da, nu, da, ze, ai hlau na muatsudia, ești caros, tobi, ești migala șuma, babuna șuli, ești nișna, mi-au rebutivat nu, da, sorot, mi s-a marțit că te văd da pasi, babuna șuli, gurgie șuli, babuna șuli. Grigalashvili, Gonghadze, Ielici. Dar riscant Mokhmedevs ekhla Ielici, magram moakhetkha burti shenarchuneba. Marjuni kargat ixneboda Artonike Grigalashvili, tumtsa artsentshi. Kutalias gadaatsoda, Kutaliam kargat auara gverdi orphegmurtsvels mizzev Zaria, tumtsa kargat sakmo didi manzili gaiara. Ekhla Kutaliam martskhni miitana burti Indeladzemde, Gonghadze chatsodeba sheileba. Marjun daptaze gadatsema Glishich tamashots kargat tavit gamoitana burti da Graiciari. Tuiton daic, la Slovakia pe Rutele, gake, taki, deci gadacema, a Gielici șecta, am epizoci, mi se raici, ar mereba și vizmir, gata mașebul combinația, da, tam maș garem gomar, roba și aici, cu aici, care mereba și ma. Salie natla, ce andaru mamu, video, eu central urim soli, da, și aici le bodo albat, cu agori gadac, cu tile basmir, bat, hau, stau zeunda, e cu acta maș, albat, Gheorghe mereba și uzda, gaci le bitu, câte situație, șecmi, da. Tauidan, mi se situația și ei, ticus gadați cu delicone, tauidan, mi gadați sema dobro, situația, arși, heda, arși, a pasat, da, strapi gadați semit, da, carga, ideți princip și burti. Y
Ielici. Utalia. Ilicic ceva burti sa bolot. Hmaladze. Ilicici. Singa da cema cudi. Uprosto od umisa martu upro zustitu viknebit. Zola burti sa tuis. Arari, arari, jari ima. Так, de lespe burtele ma, tamashi, da, zesta ponelebi. Endeladze, Hongadze. Grigalashvili. Hongadze. Isev Tedore Grigalashvili. Vasquadze. Embea, cota dabali, ma inți albat, că e unul ce hotra și cota. Ukete si ikneba, ro pe urtele ma, no mu maton 15 წუთი გავიდა. Დაახლოებით მატჩის დაწყებიდან იყო პატარ-პატარა ჩქულეთა, როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის მხრიდან, თუმცა ეს რეალურ საგოლე მომენტებამდე ალბათ საქმე ჯერჯერობით არ მისულა. Care n-așe vreodată nici pe niște, de stăpânul pe urte de ușete. O sori o losano gădat semnătii. N-așe tu dai ce obuța cu paliară. De glisici cei abutan piruele. Cam uita n-a buti. Ie licir cei abutan. Icoe da abrunda da. Șași așul mai tămășe cargat. Am e bizoci dăstre baze. Dalian cargi. O șași așul da. Dinamos morigierish graițiare. Marți care n-aș fi da. N-așe trasiză graițiare. Gădat ita n-a tămășe sapiris piru planze. Sădat cotoari. Coto mukan da abrunda buti. Seturize, seturize. Auara აგვერ დიერტ ფეხბურთელს მერებაშვილი ნახოთ რას იძალ პასი. ცოტა ნაჩქარები ამ ეპიზოდშიც და დაკარგეს ბურთი დინამოს ფეხბურთელებმა. საკუთარ ნახევარზე კვარაცხელია ეს. გლიშიჩი. დისკოს მისამართით პასი არ გამოვიდა. ლოსანო. დემელი მიყარა არ მიიღო თავი ცდილობდა ამას არ ცდილობდა ბუნებრივია იქვე. Gurgiașvili cu gurta mis misamartit pasis găgete băs magram argamov de din samis găgete băda să bolot ac zola buti să pis seturi de gamodi gamov de gamor jobu să pis mis tina de gai cu tamșițas garim parat cheli xmalat seturi de Hongadze mi tamșe zusta tam epizodchi babunașvili Hongadze unda idra marțhena mțuelis Zestaponis Demeltan gaitamashe isev Zestaponele Plomenburg Gorgiashvili ertfequrtsel sauara gaaketa gadatsema udnav marxhni vnakhot ras izavs Endeladze am situatsiashi ukan Babunashvili Babunashvili isev Endeladze da jarima ratkomonda jarima am epizodchi titkos astrebda Seturidze magram sabolo jamshi tro akhlos burtan Zestaponeli fequrteli gachda da tamashis tsesi da rguia Dinamos მეშვიდე ნომერმა საფათო ჩაწოდება შეიძლება გამოვიდა საიმ ეპიზოდში კარგად ჩანდა ბურთი უკვე გაგდებული ჰქონდა თეთრმაისურიან ფეხბურთელს და შემდეგ უკვე იყო კონტაქტი ორ ფეხბურთელს შორის რაც თავისთავად ცხადია ჯარიმა მარცხენა ფრთიდან ზესტაფონელები ასრულებენ საჯარიმოს გაითამაშეს ბურთი, ახლა ჩააწოდა დაბალი ბაბუნაშვილმა. გასაგებია ეს იყო რაღაც საშინაო დავალება, ასე ვთქვათ, ვარჯიზე დამუშავებული კომბინაცია, თუმცა ჩანაფიქრი აბსოლუტურად სხვა იქნებოდა და არა ის რომ ძალიან მარტივად გამოეტანა დინამოელების ბურთი. Უფრო სახიფათოდ ნამდვილად შეიძლებოდა ამ სიტუაციის გამოყენება შეიძლებოდა და უფრო სახიფათო ეპიზოდი შექმნა. დემელი სახიფათო საჯარიმო დარტყმა კარის მიმართულებით. ბილი მოჭრილი, მაგრამ აი ეს სიტუაციაში რთულია ხო. ზუსტად კარის მიმართულებით ბურთის გაგზავნა, თანაც არც თუ ისე ძლიერად წავიდა ბურთი და ენდელაძეს დარტყმულიც არ იყო მაინც და მაინც კარგი. ლორია განახლებს თამაშს. Podris მე-19-ე წუთია პირველი ნახევრის. ვარაცხელია. ზარია.
Coto. Chiscos mi s-a martit pasiv, am uitat nezburc. Este apoi mai magram. Mereu bășuili. Ico im situație să ați. Ancat mi iro princip și burti magram gardele bari. O să tână do. Ise din amos pe urtele bi glici și chiscat o de bă. Sajari mos mi s-a dat gontan. Șeț domaz. Este apoi nelim. Cele bizda Coto sunket unda etamasha. Este apoi nelim. Cele bizda Coto mișete gat burti miuida. Dinamos udzda merte numers. Omulsat, inci și ar țara vina garușii, dar e gameu repte, cu adin și cist. Ceața de bame, deci griga la șuilit steba. Argia, pe dapir, care sunt martule, dar mă tunță și ele vădă. Tundați burtiți la cereba de șemdec, scoara mi smopi creba, an ne clam gameu reba zi. Arcean, smagram, ori pe hotele din amosi, sa jarimă moedan zei. O prosi rumeși, dar tundați mati mi s-a martit, romelul mi s-a martit, asis gagete barat și s-a zgua gațile, pentru că te sigam un garico. Acest episod e cu Ciao Lilia, mi-o țin sus. Gordieșu. Arăți că el este gama oricum, ce auto. Congazia, spus auto. Demel. Arăți că el este gama de bară, de ce le-a ceva roben, ai făcut ceva de bară, arăți că el este demel. Magari, dar colodan, colodan, cum am dat, mă gândeam, ar fi fa. Ar ne arăta și hebie, cu arăt hebie, fa. Am epizod și dalie în cargă de gamuc, da, țina gamii ori bazul că te si, orum, și hebie pe urtele și ori s-a copilat, da, cum e. Da, gamii me pe urtele și apelire, bai, mișe să fie prompenate, eu mă gândeam, ar fi prozenit. Cisco, m-am de jari mai com. Bună și ulei, cum tau, stăm, s-a jma, arperi, zile, el mar, bitom. Situer și nici nu am mista. Ei se va bună și ulei. Asta pune le bici, că ben mori ghieris. Dar n-a fost ordinar, nu s-a îmbutit. Axel, va cari și de va gami tarde, se poate sta pune pe urtele de aia. Uite, vom gaze, dar Magali, ceața de băcarci video, da, buti, da, pe da, pe care Gloria e un plebari, pe Gloria s-a pus, buti, da, cum, da, tu i-a sagabit, da, în situația și scarga ta mașa, e Gloria. Stapanele de Losano, ajungi la regat, nu te uiți în calul nostru de pasă, sunt și babuna șuili, se Losano. Babuna șuili. Acum trasi de altul palia. Emeli X ne vota, ma gramara de știi pasi dacă te-am visit, mi s-a mai dicea și așa, mai cam așa, parcă da. Cu Dinamo spre Vurtele Berenzaria, Maladze.
გლიშიჩი მარცხენა ფრთაზე თვითონ დაიძრა გლიშიჩი გადაცემა ჩისკოს მისამართი ჩისკომ კიდევ უფრო მარცხნივ გადააწოდა გრაიციარ შეჭერდა გრაიციარი მოედის ცენტრში მოძებნა ბერებაშვილი ბერებაშვილმა ოდნავ მარცხნივ ძარია ძარია გადაიტანს ალბათ მარცხნივ თამაშს სადაც ფოტოა კოტო მიიღო ბურთი კოტოს ჩაწოდება არ გამოვიდა ბრძოლა ბურთისათვის ისევ ბერებაშვილი ეუფლებოდა კვლავ დარია თუმცა იელიჩი თამაშობს ძალიან კარგად და დემელი ნახოთ ეხლა სისტრაფია საჭირო სტრაფად უნდა განავითარონ ეს შეტევა ზესტაფონდენმა ფეხბურთელებმა და რაც ყველაზე ცუდი შეიძლება ის გააკეთა გორგიაშვილმა ცუდად თამაშა ამ ეპიზოდში აქ იჯარი მახმალად იჯარინდება გორგიაშვილმა შეიძლება გაცილებით უკეთ ალბათ იქ პასის გაკეთება და ხო კარგი შეტევის განვითარება აი ეს ახალგაზრდა სავარაუდოდ ჩემი მომავალი კოლეგა საფეხბურთო შოუ კომენტატორი პირველ აღზე როგორც მოგახსენებათ გრძელდება და ძალიან საინტერესო ფაზაში შევიდა ეს ის ფაზა არის როდესაც უშუალოდ სტადიონიდან მიყავთ კონკურსანტებს თამაში თითო ტაიმი ამჯერად კიდევ ერთი კონკურსანტი ქალბატონი რომელიც შემორჩა პროექტს და ვფიქრობ ძალიან საინტერესო მოსასმენი იქნება ქალის კომენტარი ქალბატონის კომენტარი მოდით ასე ვთქვათ თამაშისა და ორ-ორი თითო ტაიმს აიყვანენ დღეს კონკურსანტები და შემდეგ უკვე ჟიური იმსჯელებს მათზე და ამ 4-დან დარჩება ერთი პირველი ნახევარფინალისტის ვინაობას თქვენ შეიტყვეთ უკვე ორშაბათს წინა შეხვედრაში ბორის დილასა და ქუთაისის ტორპედოს მატჩზე სწორედ იყვნენ ჩვენი კონკურსანტები და იქ მათ ვფიქრობ და კარგი გამოსტილებაც მიიღეს ყოველთვის რთულია და ძნელია ესე უშუალოდ სტადიონიდან თამაშის წაყვანა და ნახოთ როგორ გაართმევენ ისინი თავს კიდევ ერთ ვფიქრობ შოუ რომელიც ნამდვილად შედგა და ვფიქრობ შოუს რომელსაც ანალოგი ნამდვილად არ ქონია ქართულ სატელევიზიო სივრცეში წარმატებულია და საკმაოდ წარმატებითაც ვითარდება გამოჩნდნენ ძალიან კარგი ახალგაზრდები რომელთაც ფეხბურთი უყვართ რომელთაც ძალიან დიდი ინტერესი აქვთ იმის რომ მიიღნენ ამ პროფესიის წარმომადგენლები და ასე რომ ბოლოს როდესაც დასკვნითი ნაწილი იქნება ამ შოუს ეს ყველაფერი 27 მაისი იქნება ვფიქრობ ძალიან საინტერესო გამარჯვებულები იქნებიან და ძალიან საინტერესო პრიზებსაც მიიღებენ ეს გამარჯვებულები ასე რომ მე მხოლოდ და მხოლოდ წარმატება მინდა უცხოთ ჩემ ახალგაზრდა მომავალ კოლეგებს და იმედია ისინი დაიკავებენ იმ ადგილს რომელიც მათთვის იქნება განკუთვნილი სამომავლოდ აუბრუნდა ჩვენ შეხვედრას დემელი ძალიან კარგად ცდილობდა გასვლას და ჯარიმა არ აქვს აზრით აქ თუმცა ეს ცდელობა დემელისა ძალიან კარგი იყო სწრაფად შემოტრიალება და ორ ფეხბურთელს შორის გასვლა მე მაინც ვფიქრობ რომ სეთურიძე ცოტა არ ყოფდა თამაშის წეს მაინც იქ შეხება იქოს მაგრამ ასეთია სირიელი არბიტრის მოსაზრება ახლა კაჭარავა კაჭარავა ყვითელსაც ითხოვდა შეჭი თუმცა საერთო ჯარიმა არ დაფიქსირებულა იქ განსაკუთრებული ხიფათი წარმოქმნილა და დემელიც სტრაფად წამოდგა 24 წლის გოდიუარი ფეხბურთელი და განაგრძობს თამაშს დინამოელები მარჯვნიდან და დემელი პარაცხელიას თვითონ ეთამაშებოდა მაგრამ პარაცხელია უასრო პასის გაკეთება კოტო ეს კარგი ჩაუვარდა ფეხებს თუმცა ტრავმა მიიღო როგორც ჩანს კოტო ხელი იტკინა დაცემის დროს სავარაუდოდ კარლეს კოტომ ესპანელმა ფეხბურთელმა კარლეს კოტომ რომელსაც წელს ტრავმის გამო გარკვეული პერიოდი გაუწდა ხისტი თამაში იყო გასაგებია მაგრამ რაღაც განსაკუთრებული უხეშობა ნამდვილად არ ყოფილა 25 წლის ესპანელს ნიცას გაუწდა გარკვეული პერიოდი ტრავმირებული იყო და მხოლოდ მე-13 შეხვედრას ატარებს მიმდინარე სეზონში დინამოს მაისურით დინამოს კომაგი გესმით ალბათ შეძახილები კოტო ეს უკვე ტრადიცია არის დინამოს გულშემატკივართა გარკვეული რაოდენობა ჯგუფი კომაგებისა რომლებიც მუდმივად არიან გუნდთან ერთად სადაც არ უნდა იყოს ეს რომელ ქალაქშიც თან დაყვებიან და ეს თავის შეძახილებით ამხნევებენ კიდეც თავის გუნდს ნუ ანალოგიური ყავთ რა თქმა უნდა ზესტაფონელებს ერთგული კომაგი თუმცა მე მახსოვს არც ისე დიდი ხნის წინ ზესტაფონში გაცილებით მეტი ხალხი დადიოდა და ამდენი ცარიელი ადგილი ნამდვილად არ იყო ზესტაფონის სტადიონზე ჩავთვალოთ რომ ეს დროებითი მოვლენაა და თუნდაც მომავალი სეზონიდან გაცილებით უფრო მეტი ხალხი ივლის სტადიონზე არა მხოლოდ ზესტაფონში აქ მერებაშვილი შედიოდა ძალიან კარგად საჯარიმოში მაგრამ საბოლოოდ გრიგალაშვილმა არ გაატარა თედორე გრიგალაშვილი იყო რომელსაც კარგად ეთამაშა დემელი ისევ წაიქცა
însă săxeze chelii ai pară, da da, deschidă. Alian bevri așa de patar patar e bijo de bine, bătis, da da, de bebi. Poate își au chelit Kiev, demelit, amat gomasul era ferchet. Pauză, uite dat scrat uti gau, ide amasul băși. Reuând eli șefodri, dat e bitan. Ai ha, Gandra Fuheshobas nu da obrale, cu arăt scheli, s-a văzut atâta mai jos. Kutaishi, ertit noli, angarishi, uș, scautania, goli, șefodris, metru, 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 ze, da, kutaiseli pe urtelebi, igeben, șefodras, sa pe urtocul, sub dictan. Kutaiseli, gama, joba, ce urdeva, tra, din mesa mea, din gaim, harun, da, zine, tasidan, verut, cum, senzații urat, din mesa tasia, da, senzații urat, gama, urna, în care ce ar vrea, ne-a pomit, ne-a pomit, ne-a pomit, ne-a pomit, ne-a pomit, ne-a pomit, Este gama urtna, s-a tăsuit asparizul pe dinainte, teli accentul nu da atât de bine. Campionatul este atât daic, aos, îi s-a adgilit, dar s-a varăut. Mesame, dar gândit, meuriat gintan, mai zari, dacă mai este scoaba, cum să ger teoriul lui șansi, cu tai campionul bisa ți-a arda. Nu ga ustrept mă ulenepsi, ai ca unii s-a adgilit, omul se urut unde gândit, gala, mă dea se urut, mi-a gândit, ca tu, trei, cu tai se le mă moiges, igive goris, tu lasă cu lata scoaba, e cum holul, da, holul, futi, futi. Ar fi arătat mult mai bine, dar ce nu hot match. Magali, chiar de băsă cu Magali, dar bătut o oră mi se pare bine. Acum cari da, lori e gana așa. Tamașa, tăuii dator să vă rog, multe modul disparate să se trăi da. În amul de bine așa lebe n-au bine tamaș. Ați avut de băsăciare moșii mecare, cu ascuțe zustă tamașus. Cui da aici tapasi cu ascuțe, brigala șuili. Lierat. Zauna Burtia cu Talia, unde e tamașa, cu Talia unde e undeva din Gatsole, droibit, vor șans cu Angebi, unde se undeva titko se undeva de Tauș cu Angebi. Mă gândeam, am de dinamoile de Uteven, da, Uteven centri dan, ce unde pasi marți, când e graițiari, slovaki pe Burteli, ceați o deba, me care gamă, deci cargat, se, o încă scoate de aici. Bunașul, Italia. Bunașul. Jarem. Glișici, ai tamașa putin cu Cisco Stan, Cisco Glișici. Se vede tu visau, realuri s-a gole moment, Gergero Bit, Arguina Haus, Uzdat Sametuș. Iho, i clat cum am dat, arăt patar patar momente, bine, magram visum. Realuri dau, arcot moment, n-am dulot arcot. Ielic. Babunașul, moment, mi se întâmplă. Matin, vera vinu, ermi ustras burta, megare loria, eu cred. Lișici.
Ebașuili, Cisco, Elițin Raicu, Cisco, Babunașul Martua Guti, Babunașul Elici, Augusta Marjuna Pangzeda, Gada Cema, Demeli, Smisa Marti, Talian Cargi Pasica Mou, Ertierția Demeli, Loria Mitamașa, Garda Tendelace, Tariel Cargi, ai esico, realuri momente, Irueli, Creuandul, Șefodrași Romelic, Nahet, Ger, Alian Gargat Gavida, da, Elici Spasia, Axanic Navi. Ai Heda, da, ai zgadat sema. Alian Gargi gadat sema. Debel ma zustat mi, roboti odinau singaur, da, Loria. Nu da, u carga, Loria, sa-ți ide vorba cu mine, da, Gavi, mă rog, Arctamas, Loria zustat gamovi, da, Caridan, Gan Muhta, situația de șemtec șoridan, endelazen. Da, mata, magram, arts tu, zusta, da, argamo, uite, zusti, dar, ma. Odzda, met, cut, met, cut, ze, ais. Alba, tu, cu realuri, sa gole, momentat, ce eleva, ce altul, tragă, pe hotel, e, tip, ze, cum, e, care mi-a tam așa, cargă, așa, de, martalie, șoridan, magram, țariul, ca și, ce sta, pomel, ta, odzda, met, ce nume, ma, ver, da, arca, zusta. Dar, ghi, episod, e, ok, de, vrtha, unii ore, da, cola, peri, da, aici, cu, într-o, e, lici, cu, mulut, ne, lat, marjuna, pta, ze, gad, musul, da, e, marjuna, pti, da, ne, cargi, gada, ce, mat, ga, keta, irda, pir, e, tip, ze, ga, e, panam. Auzi, Tana Gundeli. Zusta tor central în cel șoris mua, cred că bufis mi reba. Boti Demelma, da. Sota, modi, fat, uirulopas, nu da obrale, sota clasma sunt. Tanat, Loria Sina, ok. Loliar. Iki de verti. Heli, heli, ak peteli barati, da. Peteli barati. Auzi, lebelie. Esco șeteva romeli, sa tipa to șeteva romeli, ce ai și alătă cu arăt helia, e că-ți putea-l barăt. Nica mi-a orebit acest episod. E cu arăt helia, s-a pus să-l mesam cu tele barati min din anul sevniș. Asta, la helica și el ce era bun. Oriol Lozano. Igalașvili. Lișe ce tamă șeu, da, activura, de carga ceau, da, tani jari mari, ho. Da, dar acum care da, Loria, șeu, mă zbor tamă șeu. Da, este episodi, e buzola, hrit, dar a helit. Hrit ce s-a zlebelit, da, șeu bun. Mi tam așa, dar e încarcat. Tuitorul e da, e vrea da, jari, ma misi na, de coto jari, de ba, am epizod. Nicolo, dar e încarcat, harda, cum a zis, ne da, ce vrei, sunt tam așa, sunt sajma, golul unde zdia și ele băi, cos, coto, am epizod și ai hedal. Jari, ma, frate, cum am jari, ma. Dar ne-i bugze tam așa, zar jari, ma. Mare băie să ciroie, bă, gongatez pauze, bizalia în beuria, voci da, metru amite cu timp din are 8 și fădri firul în aheuriz, da, angari și ger, ger, obit, nolit, nolia. Mă ghitarit, tu robot dar tu da, pe unde le șefodre, vin cu ian ceaia tot ce în reportaj, ghet cu trom, cihura da, marți cladi la asta nertitori. Și Georgia Cocheti 0-0, Sioni Merani Sami Terti, da, Dinamo Batumi Metalurgi 0-Terti. Dar am peuri cu la da ugru, da, se, da, ironii de uheșat rutbat. Gustavus Metalurg, Romara, es unde bizga opa, șel, da, ți-l iau pe Magla Copili, o, es undi, peuri, ja, sau ba, imi vedere, guri sistemi chatar de ba, umovali campionati, es sistema cardia, tu sudia, cola stavi și nu s-a zrebat. Moțons, unde țar moțons, unde vizga opa, Iho Saubari, va când mă zviați cine om, ce îngadă țem nașit, mă rulea pe sfotul tot și ușii are nașit Saubra, samo maulo proiecte, ga ertia nebu campionate, tu înțeles, ești doar pirehla dați, că v-am îngonit, vreau,
მოუსწრებადიც კი არის საორგანიზაციო საკითხები და სავარაუდოდ და ძალიან დიდი ალბათობი და ალბათ ასეც იქნება სწორედ იგივე საქართველოს ჩემპიონი იქნება მომავალ სეზონში თუმცა დებულებაზე ალბათ გუნდები იმსჯელებენ კლუბების ხელმძღვანელები პრეზიდენტები მუდმივად იკრიბებიან მუდმივად მსჯელობენ საჭირო როტო საკითხებს და ძალიან ბევრი problema gachda, se zara când a cartul pe uzar a zis probleme, mă gândesc, beuri ari, mingi mari se zic, și am venit să vă luăm miliardul în aripos, se zic mai întâi, dar de bebi, unde bis, ce se regăbe la stadion, da, se șinde, da, se șinde, e zara, cardi, e zara, n-am luat ara de bebi, cartul pe uzar, cum s-a imediat, o rog pe uzar, mă guard de bebi, e dat ga izdru, mudmi o tari, ce-mi dan garda, mă voi ce-mi dan, da, ar dat ga izdru, ar azi rostrom, Cred că patru mai sari sunt copili, sunt pasovani, colorul are la gata zedmeti, mahin jocul cu zgareșe, mod de seul cu ida, armă uite, sperioti, gergerul cu media, male, male ike. Ascuadze. Tu arăți că le-am uitat așa cargă, ce îndec se turize. Nu am uitat, n-am uitat, m-a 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 uitat, Ierat, Zaunisin. Arată că le-am uitat mașei să-l tauți, se turize marginea optaze. Ierat, arată că le-am uitat, am ierat, vom gaza unde a uitat mașei, sase țaris. Jarima, Jarima, Katma, unda. Feli ubizga, uknidan, se turize, mas da, astro, unde la zen, da, sovet. Uzga, unda, e nici nu-i de Jarima, uknidan, nu crește mai satus. Urgiașvili. Urgiașvili, cu practic, ulat sađarimos, mi s-a dat gândul, da, gata, ucanas. Ușel, gata, ce ar fi bulia sađarimos, mi s-a dat gândul, ma gram, arstu șos. Sau doar nahe vor de pasi, da, gata, bache, da, da, mi s-a înșeț un milie, pa, e în situația și tu mi s-a dat gândul. Marț, mi da. Ieli, ci șeile, bache, da, gari, spada, da, tma. Ase, țico. Ase țigoda, pinta, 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 Ormod da, mesame cutit da, aici treba sunt male, dreondeli șehodri, spiroli, nahori, salvat garco, ultrus, da, amateps, dreondeli șehodri, arbitri, sirieli, FIFA arbitri. Ion, ții, o pauză. Emeli, Urgiașvili, Tadacema, Verdaeca, Verdaeca, Tindeladze, Tua Hosipo. Urtan, din Amolta Martina Culi, se turize, Mani Tamașa, Kielici, Tatarget Buti, Zola Buti s-a pus de Sabolo, Zariari. Jarima. Ormuzda me otxe tsudze marjuna ptidan dinamoelebi. Ere
Rebașvili, ჩაწოდება მაღალი და ვერ შეძლო ეხლა ხმალაძემ, ძალიან ახლოს იყო ხმალაძე. Imasta rom gaetana goli, aiha uke realuri momenti iqo namdula Dinamos fegurtelebis qridan Khmaladzem tavit. Akhlo manzildan ver daartqa, shemdeg uke igive saketeb. Shashiashvili magram ver gaitan. Igan meorebit es epizodi, es uke shemdegi epizodi. Abunashvili, Gurgiashvili, Megare Loria e tamășeps. Nu e văzut ce zustat, asta e țară. Ხდება ქუთაისში, იქაც იგივე დრო არის, 2 წუთი დაამატამ საჯმა, პირველ ტაიმს იყო, კიდევ ერთხელ მეორე გაჩერება. Და სწორედ ამის გამო 2 წუთი დაამატა. ქუთაისშიც იგივე დრო არის, დაახლოებით 45 წუთი მიმდინარეობს და ჯარიმა, ჯარიმა. შეაჩერა გიშიჩმა, მაგრამ საჯმა ასე არ მიიჩნია. Და ქუთაისში 1-0-ია ზუგდიდთან, ისე ვიგებს ქუთაისის ტორპედო. მერებაშვილი. Მარჯვენა ფრთაზე, ცუდი პასი. Кото დაეწია მაინც ბურთს და ისევ დინამოს ფეხბურთელები ეცდებიან ბურთი შეიყვანონ თამაში. შეიძლება წინ ალბათ პასის გაკეთება, ნახოთ. Ბოლო წუთებია, ბუნებრივია, არც თუ ისე დიდი დრო დარჩა, ისე ცოტა მეტი და ფეხბურთელები აღარ ისწავლენ. Eu da, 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 ჩენ ფეხბურთელებს ოსტატობას დინამოს ფეხბურთელები არიან, ბოლო წუთი მიმდინარეობს, ბოლო წამები პირველი ტაიმის და აი ეს კონჩეტევო თუ გამოვა ეხლა თუ შედგა დრო არის და ალბათ საჯიმ ისევ ბოლომდე გაგრძელების საშუალებას არ გამოვიდა და უკვე პრაქტიკულად დასრულდა კიდეც დრო რომელიც განკუთვნილი იყო პირველი ნახევრისათვის აი მისა კიდეც სირიელმა არბიტრმა აბუდულა ბასლეხლომ სასტუმრო რაც იმის მაუწყებელი რომ დასრულდა პირველი ნახევარი 0-0 აი ესეთია პირველი ტაიმის შემდეგ ანგარიში და შევისვენოთ ფეხბურთელებთან ერთად რამდენიმე წუთით და დავბრუნდებით იელიჩის შეცდომას მოყვა ყველაფერი, ცუდად თამაშა სერბმა ლეგიონერმა. Ეს ვერ დავინახე ზუსტად რა ეწერა, მაგრამ ძალიან საინტერესო ბანერი იყო ახალგაზრდა გულშემატკივრებისა. Კუთხური მაღალი ჩატოდება თავი და მცირე მანძილი წდება ბურთი კარს. Სეთურიძის დარტყმის შემდეგ თავით კარგად დაარტყა სეთურიძემ. Kuridan მოწოდებული ბურთის შემდეგ აი განმეორებით კიდევ ერთხელ ეს ეპიზოდი შეუცვალა სეთურიძემ ბურთ მიმართულება და მცირე მანძილით ასდა ბურთი კარს. Ვასხვაძე არ ჩქარობს ძლიერი დარტყმით ძაუნის ბურთსინ. Ვარცხელია თამაშობს კარგად შემდეგ გრიგალაშვილი ლოსანო ისკო აქტიურობდა მაგრამ ვერ მოახერხა და უფლებოდა ბურთს და დატოვა ბურთმა ბოენის ფარგლები თამაში უნდა განახლონ დინამოს ფეხბურთელებმა ასე მიანიშნებს მთავარი არბიტრიც და მათ შორის მთავარი არბიტრის ასისტენტიც გლიშიჩი მარცხენა ფრთიდან ხმალაძე
Moscos mi-am martit dar gău uite gata cei mădăz este apuneli pe urtelebi stilul meu șete vista amot chebas șașieșul mai itam așa dar gât demelistina urtec mandată o bine burti vertistina mai lebi mai zâmai strapat gaeric ne situația este verga na uitare șete va ieli ci da jarim da icu coe moedni centralul zona și da jarima s-a strule ben din amoi lebi șașieșul s-a cutar na chevar de marginu gata cei mă seturize seturize tuiton da idra mas de la zeta mașe, bă, da, sađari moșiari, din amas pe portele, mi-a pehi da ucur, da, e hlame, bizoci, Iorgi Merebașu, zaradam, șenier poziție și e, da, Merebașu, ili burti, gidan, ratkma, unde șeile, bă, e, tișe, motriale, bit, pirda, bit, burti, zustar, tare, sunt martule, bit, gazdauna, asi arga, movida, se turize. Și scoide, cu turi salam, ta n-a fost burt, da, argoi, tamași, stres. Ise როგორც პირველი ტაიმი მიმდინარეობდა ნელ ტემპში დაიწყეს გუნდებმა თამაში 59 წუთი მიმდინარეობს და ტემპი საშუალოზე ალბათ დაბალია. ჯან უკრინი თამას სამხარაძე დინამოს შტაბი გიორგია ჯიშკარიანი ახლოს არის ჩისკო ხა ცოტა უნდა დაიცივს ალბათ. მაინც დაარტყა კვასხვაძე. Ar Auti, ok, gada uita burti, bo nis parlebs garet, hai shi gada kota, shemdeg itamasha Demelma, magram es kve daguianebuli iqo da autidan seturidze atlis burts. Pirdapir Chiskos miuvida, Chisko shemotrialda, kargi gadacemats gaakita Khmaladzis misamarti, choridan da art Khmaladzem da 1-0, mekaris shetsomas moqva es goli 49-e tsutze Khmaladzis shoreuli dartma da 1-0. Levan Khmaladze, gatanili golis autori. Dar mi-o rebit un ahal de hlaču, e nam epizod, ai hedav. Chiskom, da, auto a buti Khmaladze, Khmaladze, miro buti, konda, da, sa cumeli, dar da, ki devas magram, mic pehi da, utsu, da, da, uite, în sada mod, modrau, ba, da, itse, da, cu asfalt, da, vește, zlo, gundit, gata, ce n-ari, n-am tu la tau, da, beli, dar, ma, vermu, a pepa, Pascuadze, Butis Gatana, Merve Goliari, Slema Khmaladze, Mindinare, Championatis, da, Nahemon Celistus, Sakmao, Cedegiana, Tamashev, Khmaladze, Kaitana, Dinamo, Nolitertian, Angarishida, Nahot, Echlar, Asizaven, Zestaponis, Ferburtelebin, Amdenet, Cedzleben, Rogor, Cedzleben, Isini, situații, Shemotrialeba, Khmaladze, Gatani, Ligoli, Saltori. Mecui, Mecari, Cestoma, Magram, Cestoma, Magram, Udau, Karga, Khmaladze. Man, polaperi, cargat ga, eta, gadat, uita, șoreul imanzili, dan carși dar hmada, am polapi și de gat, gaumartla, cargat și asula, ta uita, nu tot, man polaperi de sora, gamartle, bata, kena gaum dinare, șel bada omat. Garim, zaria da jarim, da? On gaze, miat, ha, pehși, miat, ha! Piteli barați. Uiteli barati Gonghadzes. Ai ha game ore baze, game ce baro mic, ci scoi ogne vodoro, mucan daeți iad burti. Mucan daeți iad burti, da, am ișem de gic pehi moicnia Gonghadzes, da, pirda pe ci scos muat. Ai ha game ore de tu icne baze, se pise de. În fapt, ia Gonghadzes pe uiteli barati mie. Ai ha, șehedet, șehedet, zalian carga chance. Შეიძლება წითელიც ყოფილიყო თამამად შეეძლონ საჭამის ამისთვის წითელი ბარათი ამოეღო ჯიბი და რადგანაც ეს არის აღება ბურთის უკან დაწევა მცდელობა ერთს და მეორეს და მაგრამ ფეხში მოხმა აი ეს სიტუაციაში ეს არასწორია საქმე ონღაძე სეჩისკო ონღაძის ორტაბ დოლა იყო და ბურთი რჩება დინამოს ფეხბურთელს ეს აბონელი კომაგი თქვენს ეკრანზე. Sampo Harotau, sunt gazile, meti ima corebeli da dioda, am unde gansa cu trebuie, am unde bista mese, unde tram de nimetrici, ma gram ca sa si aras. Nu li terti. De vechi la auti de moas fi am dus. Ielici. Oto,
argați tamașe cotom, tumsa, ședeviți gardele bă, verșez lui, gongadze, băgane ahleb sau tidam burs. Ielici. Coarat helia. Sunt da izra cu arat helia, orpe ursul gaz, da, ai tam, apire de ursul, da, tam așa bas, și scostan da, uite, da, trebuie să gargați tam și să stau în urmă pe ursul. Coto, muat cu sara, bas, se durite să dau doi, șase țari. Mere bașvili, coto, Zeta tamă și pe cargă, ta ar trebui de turti, un gadze. Cargă tamă și pe cargă, unele puncte sunt tari schiena, trebuie să sacu tari stadiori musta na câte bine, am colopes. Și ce stomac. Bolo, bolo, unde la zi, da, ușu, ce stomac, tu ți-au ube, ce da moșore, stadiori musta. Nu mai îmbut ceapa, le smetă. Un gadze, am pierdut pe zilieri, dar cum ești. Da, mu-a avut sacu tari, n-a trebuit, dar cu arăt felie, tau, i tamă și pe. Alba da, doi, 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 Garima. Babunașvili. Indelaze, Temeli, Ielici. Alian ditxasem zadebu, Ielici da atqa, kargat tamasha Luriam. Temeli miuita burtan pirveli, shemdeg Indelaze. Tuda da. Luria gasagebia saqodurse uneba Qotos. Nu sunt, nu văd aici, e talba, sora ta e poziția. Marjuna am celi, sada si podali, dar văd ce dau bit. Marjuna, nahi am sot, sunt văd aici controle bine. Situația, mă gândesc, potom da aguia. E da gati lebit, uke ce e zura, cum văd, asta bun, pe butul, da, pa, magam, magam, ok. Gloria. Sunt ziera zaunis. Gloria Lusano, Tamashov, Varia. Garima. Nu te gândi la șuliară, da, tău abuți. Temi mă dat-o, abuți, mă uită, dar însă interesul mudră obit, mă gândi din amuzat. Colo Dinamo le bine. În dabalia, tempi da, ragața, ar fi e coba, ima sunt zestaponi, vii tunda mua cu zestapon, ma tamai și materiale, ba, Giorgio, colo sau doar n-a fost vorba cu zestapon, le bine, da, șete vis, amut pe ba, mai da mai scargă, arga mozgi, tiki colo, colo. Un mișto l-am stă loba, mi-a ore taim și arada, mi-a ore taim, da, scăpi, da, nu că mi-a torme de tot timpul din aia. Am goli gaușo, am perioadă, ci gumi. Tamai și opt sau doar mozgi. Temeli, temeli dar ce va sabolo zburtam, dacă trebuie să dacă zile va smona haos, dar așa ori mai zile dar magram am bărbat cu tecla goliza cana, tu mi tar musat gen. Magram ba tot demnul sunt două brade, tu mi tu gândul ori bazul n-a haos am evitat, zile care gat gamos te barom. Xoludan xolud lurgi mai suri, ani pe murtele de gare motoșie tot demeli da. Marto, maschiara, ca ținut după magali cu asistorul, ca ucer de bătaie, e conjugasua. Tot am metit dahmar de băieți, ce vreau, ma sunt a bucru, metit mă uit hoiba, după pasiurie, gorgieș, ok, am dat ce vreau, și eu nu-l inacă, sunt candidat.
თავის საუკეთესო მატჩს ნამდვილად არადგინეს ბელგიაში. ცვლილება ზესტაფონელთა შემადგენლობაში მოედანზე გამოსვლა სამუშია ემზადება. გურამ სამუშია ვიშეცვლის ენდელაძეს. Ავთო ენდელაძის ნაცვლად შემოდის გურამ სამუშია, ერთი ახალგაზრდა ფეხბურთელი გადის, შემოდის მეორე, ორივე 18 წლის არის, ორივე ძალიან ნიჭიერია. Da, ის რომ ახალგაზრდა ფეხბურთელებს ეძლევა თავის გამოჩენის საშუალება, ეს ძალიან კარგია. Იგივე ზესტაფონელთა შემადგენლობაში სხვაც არის ახალგაზრდა გრიგალაშვილები, შესაბამისად თედორე 19 წლის და თორნიკე 20-ის. Ესეც აშკარად აღნიშნული ღირსია, რომ აი ახალგაზრდა ფეხბურთელები ძირითად შემადგენლობაში მათთვის სათამაშო კარტა ძალიან მნიშვნელოვანია. ბაბუნაშვილი ვერ მოიფიქრა რა გააკეთო, საბოლოოდ ჩააწოდა და ახლა იელიჩი წრუმოძრაობა. Კარგად დაარხა, კარგად დაარხა და იქ სწორდება ბურთი. Da, Sahipato Kontrierishi, Tbilisi Dinamosi, Merebashvili, Orio Losanos, Ara Jarima Arari, Jarima Araris, Tota Ucina Urga de Kredileba, Pirda Putva, Zadis, Dame Orga de Klagamut de Baja, Sairto Putul Baracit, Da, Beliga, Sabolo Jamshi, Semoftarom, Jarima Sardanish, Sadima, Magram, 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 Ratu Arari Jarima, Vinmetu, Axmi, Sadganat, Helit, ხელი ჩიაჩერა მერებაშვილის მოძრაობა ორიო ლოსანომ, ორივე ხელი მათ წინ ჰქონდა გაწეული. ჯარიმა იყო. შეცდა ფიფას არბიტრი სირიელი. ნამდვილად უნდა დაინიშნა. ჩემია ყოველ შემთხვევაში უნდა დაინიშნა. Galașul. Losano. Stolnic e Grigalașul eu pe. Talia. Adadian. Șeteva de zestafonul pe rutelebi. Dar meti modraoba. Șeteva și Ganan. Practic, ulot. Ola este pe ruteli. Garda e misa vin butida. Agarda e butida. Koto. E turidze. Dalien strapat miicevs. Ielic mai tamașa, dar că tu ar nași gândită situația. Golam doi pula, serma pe urtel mă da, ar nași o așa situație zi gândită. Se turit. Dari mă aptis cu jari mă. La ușuta nu tot dăuși. Pas foate. Aici are. Ăsta stângă aici am așa bătut pasul ucan. Pete tu de asta pune lia. Dar ce uli da, Jarima ara, magra mă încă nu s-a ajutat am așa gă acera. Da, bună și uli, este bătăli. Da, მეორე წუთი 0-1 ხედავთ მეს ეკრანზე ანგარიშ. დინამოს ფეხბურთელები ბურთით სეთურიძე მარჯვენა ფრთაზე. ძი ძალიან ძლიერი, მაგრამ არაზუსტი გადაცემა და მეკარე უფლება სხვა სხვა. Კიდევ ერთი ცვლილება მზადდება და ეს არის სწორედ აი ეს ფეხბურთელი, რომელზეც მე პირველ ტაიმში ვთქვი, მოჰამედ რეკუკი. Алжиრელი ფეხბურთელი წარმოშობით ესპანეთშია. ესპანეთ ჩამოყალიბდა როგორც ფეხბურთელი და ამ ქვეყნის მოქალაქეობაც აქვს. ძალიან საინტერესო როგორც და როგორც ახასიათებს მას, მაგრამ ჯერჯერობით თქვა მეზამის თავის გამოჩენა ჩვენ ჩემპიონატში მან ვერ მოახერხა. საინტერესოა დღეს როგორ ითამაშებს ეს ფეხბურთელი, ახასიათები ძალიან ტექნიკური, სწრაფი. აუტ.
ai ხა ცვლილების დრო დადგა, ვინ გადის? Ვარ გეგიროთ არ. Არჩქაროს, ჩვენს დაგეთებოთ ახლა ჯერავა, ეხლა ნიშნის. Სადადარგო არბიტ რომ უნდა გაგეთქვეს ცვლილება, ისე ზესტაფონის გეურთელები საფთან ნახევის კენაკეთები გადას იმას. Ჩვენი ლოსანო იტალია მარჯვნივ გადაცემა ჩატოდება უნდა იყოს იტალიას მისამართი ხმალაძე ეთამაშება კარგად განუხდა სიტუაცია კიდევ ერთი აუტი იელიჩი თავით აბრუნებდა ბუთაჯერმის მისადგომთან არ გამოვიდა ორიო ლოსანო გაატარა მომდეთი და აუტიდან უნდა განახლოს თვითონ მეკარეს და აუტი Auto n-am luat-o din Dinamo pe urtele, ma. Mai am găcat un sfârșit de cam cel apauzaris. Congrats. Poate Marcu Dama Gerbă Gama Uitana, cu Timba Gram Borgheș, nu mai tam așa bargat, și eu n-ar ciuna tau în scurti. Cu Asfoadze. Galașuili. Deci mai nici atam așa bărbat, nu care dați în tau în soli, cu Asfoadze țin zlie. Aha, ca cearavă, bolul dar e gătățat, nu dar e gătățit gamuța. Maqopilo qomali da nakhshirat gaizvis. Maqopilo shezakhilebi da buti akhma upe garcheba Lorias. Ko meti aktivuroba martebs, raqmaunda Zestafos upro metat aktivurat unda sheutios, isini ageben, ageben sakutar moedanze da upe 65 tsutia. Ცვლილება ვის ნაცვლად შემოდის გორგიაშვილის ნაცვლად შემოდის მოჰამედ რეკუპი კიდევ ერთი ცვლილება როგორც ხე გითხარით მოჰამედ რეკუპი ახალგაზრდა გახლავთ 20 წლის ფორვარდი და მხოლოდ მეოთხე შეხვედრას ატარებს თავისი გუნდის ახალი გუნდის ესტაფონის შემადგენლობაში საკუთელი გარკვეულწილად პერსპექტივაზია შეძენილი და საინტერესოა. გამოიჩენს თავ და გამოარჩევა ქართულ კლუბს. ესტაფონელი. იელიჩი. ორიოლი. Jarim. Ისევ ზესტაფონელი ფეხბურთელი, მაგრამ წინსვლა არის ძალიან ცუდი და ცოტა. Აი ახლა გადაცემაც ნახოთ რა სიძავენ ახლა ბოტი დემელი საჯარიმოში პასი უკან ძალიან კარგად დატოვა ბურთი შეინარჩუნეს ბურთი, მაგრამ ცუდად. Ესტაფონელმა ფეხბურთელმა ხახ ადგილობრივი პუბლიკა ცდილობს გააქტიურება, ცდილობს აქტიურად დაუჭიროს მხარი თავის გუნდს, რაც არ არის გასაკვირი და რაც უფრო მეტიც არის ალბათ საჭირო. თამაშიც ისეთია, იმდამაინც არ იძლევა რაღაცა შემოქმედებითი აქტიურობის საფუძველს ოდენას ფეხბურთელები იმდენად დაბალ ტემპში თამაშობენ, რომ ძნელი აქვს ზოგადად და რაღაცა მთლიანად ჩაერთო თამაში.
Kutaisi igivi angarishia, isev 1-0 am. Kutaisel pegutelebi igebe izindi. Jarina Kelix. Kutaisa da megoni kuteli baratits ikneba. Glishits. Kuteli barati Darko Glishits. Magedonielma pegutel na pegutelma miigo kuteli barati ai amistvis maisulze man mokavshi. Ez mesame kuteli baratia, dreunde shegodrish kvaratskhelia miigo Dinamo shematgenobidan da Gonqadzem Zestaponelta shematgenobidan Darko Glishits ekha mudrivat ar ari zirita shematgenobashi khirat shetkvaze utsoda tamashi da esmis kholo meore kuteli baratia mindinare sezonshi. Mahali Chato de Babdola, Bukti Satuis, Vamuitane Sabolo, Dinamo Sperbu Telebma. Out. Mahali Chato de Bab. Zanbolo, Neli episodii, Potitosic. Se chandarom lor, ia controlul, da, ola, pe smagram. Șașiașiulis a dat botis amati, ara, ca ce le-a făcut, a fost epizodic am urebit. Ara, ara, ne-a ris, mi-a chipat, este stari gitar, nu copil, a gloriez. Mudrau, am șota, da, abni, a ce m-a chivarit, sau bas. Nu știu, nu-i cu aies. Șuile bam zat de ba, Koto Gadis, da, Alvaro Shemodis, Dinamo Shemadgenlobashi. Espanuri tsvileba. Sheileba vtkvat. Da, Neltemshi Gadis Koto, arsa da arichkareba, misi gundi igets. Amashi mas veravin gaamtkunets. Da, Alvaro Shemodis. Ახო ეხლა მოხდება თუ არა გადაადგილება შესაძლოა არც მოხდეს. შესაძლოა არც მოხდეს და იგივე ფლანგზე ითამაშოს ავარ. Ამოდა 11 წუთი დაიწყო ამასობაში ფეხბურთელები თუ არ გააქტიურდნენ აი ესეთი თამაში თალბათ პირველში ზესტაფონელთა Misa Marti Titkmise, Sota Meti Aktiuroba, Sacho, Vinat, Angar, Shetsualon, Arangonie, Mat, Sageba, Hlzadzi. Amaz, Amit, Amistu Sikunen, Moedan, Zagam, Sun. Alvar, Zahlo, Čemu, Sir, Pevutel, Čiskom, Gatara, Merebashvili, Merebashvili, Mats, Hniba, Daitana, Tamaši, Kargar, Spatreba, Miro, Merebashvili, Makra, Iciari, Mozebna, Iciari, unde încă da gata. Tarki șeteva ițeboda, magram sabolot gaapuța slovot maqola. Talia, kargati tamashia am epizodchi. Da graițierma da arulia tamashi ces. Da qviteli baratits slovak pegutis. Mintina epizodchi kargat veri tamashia graițierma, shemdeg ukve. Da arulia tamashi cesi gabrazebulma. Miego sulet samartliani morigi qiteli barat. Meotxe dgevandol shekhodrashi mesame dinamolta tvis. Italia. Yelich. Marjuenaptazde. Dartma qaridan araferi. Aranel Jari mai garbotula, Burkin Konisel, Cerefo Sorex. Vesta Ponisel, Utul Zda, dar mă dai. Samut Zda, Metor Metec, Utul. Nolit, Ers. Loria, Inzliera, Zaunis. Recrokim, n-a fost rasizat. Sudi pasiga a cheta, pe data trecută, Bzola și practiculat Gazira, cu talia inițiativă și rămas de RB Tama și Stes.
Loria. Ingagda una buti Loria mzlierat. Auto Dinamo una moto da saubuta buti. Da, gata, ce e capsinu ale titam așa, am epizod și cu asfate, Mahlo Manzilidan, Uthuridan Chato de Bishemde, cu Arat Helias, Dartmouli Moigeria, Dalian Kargi epizodul din Kote, este realul șansei, cu imisat un Dinamo Gaetana, ide verticoli, a gata, a avut cambo în sfârșit, dar am eu rebaze, am nahal talbat, mala de Kotu Arat Helia, am eu rebit, mereba și ulis. Chato de Bishemde, mala de Kotu, sper că el de dubli șesrule, bașe, zlueva, Dinamo, nahivon, cu zarabinar, Icoan, dacă arăt Helias, practicul at martot marto eco, dar ce nilita, ce nieri reacția gamu am jucat, am epizod ce, roin cu ascuatem, roin mat ședzlo, ahlo manzildan, dar fumul este ageba, da gada arcina, tau si gundi, da practicul at datova intriga, ta mașina, da nas, noli turi, roin gamutari, o, da ne hai, ahlo tu am șepot drăs colo pe risot, na teliga hteba. Putme e cuti da ahlo, obice pot drăs, da sunt le bang de. Last one. Ai se rigată să mă așe ele, va? Cisco, se turize, mereba și ulis nu s-a marțit pasțin, dar se te vași chiar undeva, mereba și ulis. Nu am văzut de saponel pe hotel, pe care arturul stăm așa bine. Dinamo le-a chemat ziari. Am spus lui, voi pova că ideți burti, bolom de ibrut, vii să dinamo le bine mereba și lui, frumodroba. Dar în cargă cei în arciună burti, șem de gari, gagze le basa ci ro. Unde gagze le va vermo naha. Da strapi contrieri și șeu zilia. De saponel pe hotel, zielici. Era perimoi picra. Serbi cargia rogor ciamșile. Deci te uiți, da se bine spus natura. Am rebuli, e tetii din Amoeli, ai hedat, ha? Malate. Și e gea, haurie, losanos, dar atunci am trecut din Amoeli, din Amoeli, am mers în Amoeli, am și pot rași, gergeru, bite, e ta de fi gata, nimic, goli, s-a torma. Nu poți să te bai, ha, simulație, dar nu e simulație, dar bine. Sau ara udu, dar un aconte, sau gana, zic, aș fara, dar n-a flat, șandar, un șegea, he bai. Aici goli, trebuie să facă rășieta de tigata în goli. Auti dar motor de buli, buti și unde cargat gai tamă și din amul meu șori dan da atha. Smala de mic, mecari și ce stoma da e mata bola pe zda, angari și gai. Aici gai sunt angari și ce hodis ormuț da, mi-a te cuze, pauza i o da, tan. Șansi gaci de emisom, garne o revit goli cu ce nebun. Ide vertical scoată scoară. Anahta tamashim, este aponel pe rutele din Moedni Centri. Igalașuli. Italia, Moedni Centri, nu aș putea să fac zeleba să mă nahos. Se vede staponel pe hotel B, Samușia, Babunașvili, da, istoria, da, ca magramați, da, mi-a fost stars. Și ori m-am zis, da, ca Babunașvili, magramați, da, da. Ori a gașca, a fost stars, ma și ce până, drone, ne la gardi, da, dro, am și în covași, Pilisis, Dinamoze, argat mocmete, s-a smăundat, a fost un male gava, m-a pus
უკეთესი იქნება ორი ცვლილების განხორციელების უფლება აქ დუშან უხინს და ამ გამარჯვებით დინამო კიდე უფრო გაიმყარებს პირველ ადგილს და შემდეგ უკვე დარჩება ხუთი თამაში ჩემპიონატში ჩასატარებელი ის ხუთი თამაში რომელიც საბოლოოდ გადაწყვეტს ჩემპიონის ბეთს შემდეგი ტური მეკითხარით რომ არის 19 აპრილს მალე არის პარასკევსე არის 19 აპრილს დინამო ჩადის ანუხურში ზუგრითან ითამაშებს ხოლო ზესტაფონი საკუთარ მოედანზე მიიღებს დილას და ასევე ჩიხურა ტორპედოა კიდევ ერთი მე ვთქვი პირველ ტაიმში ეს ახალი პროექტი პირველი არხი სატელევიზიო საფეხბურთო შოუ კომენტატორი მისი ერთ-ერთი მონაწილე იყო თქვენს ეკრანზე და მაინდა მაინც ახლა მათთვის სასურველი თამაში პირდაპირ ვთქვი არ გამოდგა რადგანაც დამწყები კომენტატორისათვის ასეთ ტემპში წარმართული თამაში კლიანად ალბათ ამ შესაძლებლობების გამოვლენას ვერ მოახდენს, თუმცა უშუალოდ პროექტზე მის კიდევ ერთ-ერთი მონაწილე იყო თქვენს ეკრანზე. უშუალოდ პროექტზე თუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ძალიან კარგია და ძალიან კარგი გამოდგა, ძალიან ბევრი ადამიანისთვის ვინც მიიღო მონაწილეობა და იმ ადამიანებმა ვინც შეიძლება ზოგადად აქ შორიდან დარტყმა კარგად თამაშობს, პლატფორმაზე მე კი გავაგრძელებ პროექტზე ჩემს მოსაზრებას და ვიტყვი რომ მადლობა უნდა უთხრათ აუცილებლად ზესტაფონის საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის ხელმძღვანელობას რომელთაც მოგცეს მისცეს პირველად საშუალება იმის რომ აი აქ უშუალო თამაშის დროს წაიყვანონ თამაში ამ ადამიანებმა და დამატებით კამერებმა იმუშავეს წინა რეპორტაჟში იყო ნახსენები და დღესაც იგივე თემა შეიძლება ზოგიერთი გუნდი ამის საშუალებას არ იძლევა მათი აზრით ყველაფერი დამატებითი კამერები ცოტა უცნაურად შეიძლება მოგეჩვენოთ მაგრამ ფეხბურთელებს კონცენტრაციაში უშვით რომ ისეა პასუხი და უცნაური და წარმოუდგენელი შორიდან იელიჩის გარტყმა არ არის პროექტი გაგრძელდება პროექტის დასრულებამდე ჯერ კიდევ არის გარკვეული დრო დარჩენილი თუმცა იმ ფაზაშია როდესაც ნელ-ნელა ალბათ გამოიკვეთებიან ფავორიტები ხვალ 11 საათი 23 საათიდან უფრო ზუსტად თუ ვიტყვი იქნება მორიგი გადაცემა სადაც პირველი ნახევარფინალისტი გაერკვება და ეს ნახევარფინალისტი გაერკვება იმ მატჩის საღვანის შემდეგ რომელიც ინატურში იყო გულისხმობ დილა ტორპედო ძალიან საინტერესო მატჩი გამოვიდა და იგი 4 კონკურსანტმა მოსინჯა დავა ისევე როგორც დღესაც 4 კონკურსანტი იღებს მონაწილეობას თამაში გვაძლევს საშუალებას რაც შეიძლება ბევრი ვილაპარაკოს სხვადასხვა თემებზე და მათ შორის ჩვენ სატელევიზიო პროექტზე და არაფერი არ მოხდარა ამ პერიოდში ასე რომ ძალიან საინტერესო სატელევიზიო შოუა პირველად 23 საათიდან კარგი იქნება და შევიწყობ თუ ვინ გახდება პირველი ნახევარფინალისტი აქ საერთოდ იერიში შაშეშულმა ითამაშა ლორია არა სიჩქარე საჭირო ორენ ხოჩი აიღო ბურთი და მალე შეიყვანს კიდე 91 წუთი 0-1 ძალიან დაბალია ტემპი ძალიან დაბალი მithumetes იმ გადასახედიდან რომ მასინძელი გუნდი აგებს და უფრო მეტად აქტიურად უნდა შეუტიოს აუტი. მუჰამედ როკი. გიორგი მერებაშვილი. გიორგი მერებაშვილი ძალიან კარგად თამაშობს. მარცხენა ფრთაზე გადაცემა სტაფი შეტევა ჩისკოარი მარცხნივ შეიძლება ჩაწოდება. იგალაშვილმა გამოიტანა თუმცა სეთურიძე უფლება გურს სეთურიძე აბრუნებს საჯარიმოს მისადგომთან გურს და ნამოლემო ვერ ითამაშეს მეკარე კვასხვაძე რჩება ბურთი ღონღაძე დემელი ვეკრუკე დემელი მარჯვნივ გადაცემა რასაკეთებს დემელი საიდან დაარტყა დაარტყა დაახლოებით ალბათ 25 მეტრიდან არა და მარჯვნა ფრთაზე აბსოლუტურად თავისუფალი პარტნიორი იყო კონტროლ შეიძლება გადაჭარბებული ნახვა, მაგრამ პოზიციის პასის გადაწყვეტა შეიძლება. ძალიან არ გამოჩნდა. ეხედოთ მაგინა თავზე ყოფ შეცმა ის რა. ჩატოდება
Ia da, Bruna, buti ciuda sa gari mașini. În ce ci da, strula epizodul. Nu pot să mă chivari, este primul bilan gasul. Da, vei rupe un ma opinie are, nici nu vreau unde li maci. Smile, ba, din amă și mai bine, ba, și mere, ba, și lito, mă vedem, da, duali și nu. Duali, omul s-a dat, mi-l-o vreau în publică, ta și te vadă, dar e darbi, e scola peri. Am bun și mai bine, ba, și man, ali am beuri, da, s-a mai fost rogă, maci ce a tare, maci oris. Undat. Filisis din amă stan, da, adgilobrivi publika tașiștebea, talent argi ase dapaseba tavsi qopili fegurtelis duali bolo tutebshi sheutes tavsi qopili klubis kars. Jaba duali ert-erti bombardieri sakartvelos chempionatisa jari marga sorit mis cinavri gaergo tamertsesi bombardieri ki chisqo 21 gatanili goli duals 17 goli aqs gatanin da meori adgeze dres uapstebi lomiam gaitana miranis fegurtel unda masuke 16 goli da ugrul da, se rom bombardit da dauașit favoriti așcara a Chiscoari. Legionerii tu gâhte ba bombardit, însă ba mai ore șemtrova s-a capătat. Campiona de pe istoria și la bună se tăde tiro. Legionerii da pești ho. Brazilieli a tine romi cu tău și mătii nu vor face. Dar dar imediat din amă se ceva. Bucii eli cu galian pe uriașul. Eli cu ide vorbim mai ore, dar nu se dăm și bolnă. Să punem și mai multe cărți, chamșelele, am avut baiș, zeci de cărți, care va da niște. Ieșe bizar să facem, când au trecut, dar în cărți pasiga, că am avut pentru mai multe cărți, dar de fapt le-am mai sărbăm. Asta chasti, chasti, spui, ce și proști cărți tăm. Ma căciara, el lăm de să punem să. Da, dar le-a scăpat ce au putut face. Com Dinamo Elex aftar nakhovat da Shashiashvili Taishit isev 1-0-ia da akhlovit igive dro mimdinareobs ertjerobit Angarishi ar shetsvila ar Taishi. Celebi a tămășebem cu cinar, cin, zafta, zaciu, emisacion, ședvon, angarișii, ședvon. Să aștepti tămășite, ce dar tu tămășe. Jari mai am epizodșii, ma curate da emisiune, cum tonat, nahet. Asta a fost pentru telebri, astfel de s-a găsit. Magali, ce ați odată, ce le-ați amă și obiect argat, gamă, uite, ne-ați văzut cu arat schelien de arpetes, auti unde am văzut, din vestea cu mâna, ce sunt caroben, elici. Și ați odată, mecare una gamă, uite, de gamă, deschide, sarga, floria, gamă, gere, doar. Da, e greu, flux. Ot, cum ați dat, meșu de țuti, mițu. Arațelie. Tamajgari, dar cum arată Tamajgari, nu vor să vedeți dar cum știți. Doar ce scoi, Tamajgari, nu vom mai reuba și da, sau vă da, fixi, da, fixi, da, vedeți.
გვალი. Გაყვითელი ბარათივის ორიო ლოსანო. ესპანელი მცველი იღებს ყვითელ ბარათს. Კიდევ ერთი ყვითელი ბარათი დღევანდელ შეხვედრაში. Ხუთი ყვითელი ბარათი უჩვენეს სირიელმა არბიტრმა. Ხეს ფეხბურთელებს. Საპონელები უნდა გადავიდეს ალბათ უკვე მთელი გუნდი იმისათვის რომ შეძლონ თუნდაც სახიფათო ეგოლზე არის ალბათ სახიფათო იერიშის წარმატება ეტურიზა არაძუსტი გადაცემა გამოუვიდა და აუტი იელიჩმა მოაწყდა აუტი დამბურთი ახლოს ცხოვრები მოსახლეობა ბილეთების გარეშე წახეთებს ამაში სათვის თვალყურის დევნებას და ისე ისინი გამოჩნდნენ რამდენიმე წამის წინ კადრში უკვე სულ მალე დაიწყება ბოლო წუთი დღევანდელი მატჩის დაიწყო უკვე რომელშიც ანგარიში არის 0-1 სავარაუდო დინამო მორი გამარჯვებას მოიპოვებს და რათა რაოდენობა იგივე დარჩება მეორე ადგილოსანთან რაც იყო ამ მატჩამდე ბრძოლა ალბათ წარიმართება ჩემპიონობისათვის რადგანაც 5 ტურია დარჩენილი და 5 ტურში 4 ქულა ბევრი არ არის 5 ქულიანი ჰანდიკაპი ისევე როგორც სავარაუდოდ მეორე და მესამე მეოთხე ადგილებისთვის რომელიც გერდილობით გარკვეული ნამდვილად არ არის სამი წუთია დამატებული ჩუტი დაამატა დევანდელი შეხვედრის არბიტრი. რაღაც საბეჭდები ხო სტანდარტული 3 წუთია დაამატებული. ონღაძე ეთამაშება მონღაზე მეკარეს დაუბრუნა პასკვაძე ეს დანი უკვე უგიმღამო გამოდა მოდი ამ და ხმა მაღალი შეიძლება არის ეს სიტყვა მაგრამ ვფიქრობ ბევრი დამეთანხმება სანახაობრივი თვალსაზრისით ის მაგრამ ის კარგი სანახაობი გამოდა სირე რაღაც ეპიზოდებს უარჩევ გუთი თუმცა და ძალიან დაბალ ტემპში შეიძლება ლორია იგი შემოგივარი გაამხიარო საგანგებოს ეს ტიმი ლაშვილი გენაფრიდა მორიგიერში უტალია ლიშიჩი მის წინააღმდეგ ლიშიჩი გამოდის გამარჯვებული და გაატარებს ალბათ ასეც არის ორია შეიყვანს ერთმანეთში სწვილება დინამოს შემადგენლობაში ისკო გავა მოედნიდან და მის ნაცვლად ტატანაშვილი შემოდის ეს არის როგორც ნათქვამია ტაქტიკური ცვლილება უფრო ზუსტად დროის გაყვანის თვის ახლა დაარიშკარება ჩისკოს მისი გუნდი იგებს მისი გუნდი მოიპოვებს ძალიან მნიშვნელოვან სამქულას ისე 4 ქულიანი სწავლობით იქნება პირველ ადგილზე ქუთაისშიც როგორც ჩანს ჯერჯერობით თამაში არ დასრულებულა და იქაც 1-0-ია და მოდი სანამ დასრულდება გეტყვით ასე დასრულდა ყველაფერი ორივე შეხვედრაში რა მოხდება საქართველოში 63 ქულა ექნება დინამოს დილას 59
ormuzda totxmeti Kutaisi torpedo ormuzda ati saçxere Zestafon darçi golda 13 kula da Zubi 36. Ეს არის Zubi ზედა ნაწილი. Გითხარით რომ შემდეგი ტურის მატჩი ჩვენს ეთერში იქნება სწორედ ისევ ამ სტადიონიდან Zestafonisa და Gorizivas მატჩის პირდაპირ რეპორტაჟ შემოგთავაზებ, ხოლო შემდეგ უკვე სათასო ასპარეზობა რუსთავის მეტალურგი თბილისის დინამო და უფრო შორსაც რომ წავიდეთ გეთქვით რომ 27-ის დილა დინამოს პირდაპირ რეპორტაჟი იქნება. Შემდეგ კი ალბათ უკვე მაგანე პროგნოზირებადი მატჩია დინამო ტორპედო და 12-18 მაისი ეს არის ბოლო ორი ტური და სადაც მნიშვნელოვანი იქნება თამაში ალბათ ცელსის თამაში იქნება პირდაპირ ეთერში ასე რომ აესე რაც ეხება ჩვენს სავარაუდო რეპორტაჟს და საძმო ამასობაში მატჩი და მოიგო დინამომ კიდევ ორ იგივე შედეგია ამ წუთისათვის ქუთაისში ორივე გუნდი იგებს მინიმალური სხვაობით 1-0 მიულოცა დინამოს შემატკივარს გამარჯობა 1-0 მე მადლობა მინდა მოგახსენოთ ყურადღებისათვის და მომავალ შეხვედრამდე დაგემსჯელოთ.